წარმოგიდგენთ ჩემს სტუმარს გიორგი ბარამიძეს, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისაც. ნიკამელიამ რაცეც ისაუბრა. მოდით ამით დავიწყოთ ჯერ. ჩემი პარტნიორული, მეგობრული, კოლეგიალური გაფრთხილება იყო მიშასთვის. ვიცოდი ამერიკელების განწყობა, ევროპელები ეუბნებოდნენ ხმას არ ამოიღებენ, ეუბნებოდი ხმას არ ამოიღებენ მეთქი. კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავი, ვიცოდი რომ უცხოეთი მხარს არ დაუჭერდა. იცოდით თქვენ ეს განწყობა ნიკამელიას. ის პარტიის თავმჯდომარე იყო იმ დროს, როდესაც ასე ფიქრობდა თუ. Ну, первое колесо თქვენის ნებართვით, რითიც თქვენ დაიწყეთ, არ შეიძლება უბრალოდ რო არ გამოвихმაოთ ამ სამარცხვინო ამბავს ერთდროულად და ძალიან სამწუხაროს, იმიტომ რომ რაც არ უნდა მოგწონდეს ან არ მოგწონდეს ამა თუ იმ ხელოვანის პოლიტიკური შეხედულება მათ შორის ძალიან სუდად მიგაჩნდეს. ასე შემდეგ, მაინც არიან ადამიანები, რომლებიც მეტნაკლებად ქვეყანას წარმოადგენენ, როგორც ბატონი, მაგალითად ბატონი რობერტია ქვეყნის გარეთ. Та ყველანი ვამაყობთ რუსთაველის თეატრით და მისი შემოქმედებით იმ თავის დროზე, როცა რუსთაველის თეატრი ის რუსთაველის თეატრი იყო, რაც ჩვენ ყოველას გვიამაყობოდა და ახლაც გვიამაყება, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დასია, მაგრამ როცა ადამიანი აი ამას იკადრებს, როცა ამხელა სოციალური სტატუსი გაქვს, ხო? და თუ რაღაცის გჯერა და გწამს, არავინ არ შეგედავება, შეიძლება აბსოლუტურად დიამეტრალურად სხვა რაღაცას ამტკიცებდე და სხვა რაღაცის გჯეროდეს და მე არ გიყვარდე და გძულდე კიდევაც, მაგრამ ეს ფულით არ უნდა აკეთო რა. ან იმის საფუძველი მაინც არ უნდა შექმნა, რომ ამას ფულით აკეთებ და როცა ამხელა ადამიანი ასეთ მაგალითს ცუც აძლევს საზოგადოებას, ეს უბრალოდ სამარცხვინოა და ნამდვილად არანაირ ჩარჩოებში არ ჯდება. ეხლა რამდენიც არ უნდა ილაპარაკოს, ეხლა თქვენ ჟურნალისტთან ნახე მისი ინტერვიუ, აი გოგონა მიყვება, რომ იტყვიან შეიძლება თქვას ესე მისდევს და ეუბნება, რომ აი დოკუმენტებში ასე წერიაო და აი რაღაცას ამხელა ადამიანი, ამხელა ბუმბერაზი შემოქმედი, ხელოვანი რაღაცას ღლაბუცობს და რაღაცას თან გაურბის, ვითომ შეკითხებს და ვითომ ჯერა დოკუმენტებს, ვითომ არის ძალიან სამარცხვინო იყო და ძალიან ცუდია და აი ეს არის კიდე რატო იცით, აი მაჩვენებელია შეიძლება ერთგვარად ქართული ოცნება რას წარმოადგენს. აი როდესაც არაფრად არ მე რა მოხდა მე რო აი ცოლს მივეცი ტყე. რამორთო რა მოხდა მე? ამაზეც ვისაუბროთ, მაგრამ ჯერ მინდა აი ამ ამბებს, ეს ამბები გავიარო. მივალთ აუცილებლად და უბრალოდ აი ეს ვითარება გვაქვს ქვეყანაში და აი ამის წინაშე ვართ. და მეორე რაც მინდა აუცილებლად რაც მინდა თავიდანვე დავიწყო, ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარი Facebook-ზეც ისეც გვეხმიანება და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, ვისაც გვიცნობენ, ვისაც გვეგობრებიან. არა, გვეუბნებიან, რომ დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია, არის თუ არა ნაციონალური მოძრაობის მთავარი მიზანი მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება. რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის და მისი გუნდის ნაციონალური მოძრაობის მიზანი არის საქართველოს გათავისუფლება და თუ ჩვენ გვინდა საქართველოს გათავისუფლება კოლაბორაციონისტი მოღალატე რეჟიმისაგან, არა იმისაგან, რაც რატომღაც ახლა ბევრმა აიჩემა, რომ თურმე ხელისუფლება არ გაღიზიანების პოლიტიკას ატარებს რუსეთთან მიმართ. მე მაინტერესებს აი უშუალოდ დავასრულებ ამ წინადადებას, თუ შეიძლება თორემ ამ მოღალატეებისგან, კოლაბორაციონისტებისგან თუ გვინდა რომ გავათავისუფლოთ, მიხეილ სააკაშვილი უნდა იყოს თავისუფლებაზე და ამიტომ ბუნებრივი ამ ამოცანიდან გამომდინარე ეს ლიდერი, ეს პატრიოტი, ეს საქართველოს თანამედროვე სახელმწიფოებრიობის შემქმნელი, ეს არაერთჯერ Facebook-ზე სხვა სხვა ფორმით დამწერია, ჭირდება საქართველოსაც, ჭირდება უკრაინასაც და ჭირდება ანტიპუტინურ. არ ფიქრობთ საქართველოს პუტინის იმპერიის წინააღმდეგ მებრძოლ თელს მსოფლიოს საზოგადოებას? ახლა მოდით ვისაუბროთ. ახლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, სხვადასხვა მოსაზრებები იყო, ბუნებრივია, იმიტომ რომ უბრალოდ ჩამოსვლა მიშასი, ხო ეს ყველას კარგად გესმოდა, რომ არ არის ანუ გასეირნება, ხო? ეს ყველაზე კარგად მიშას ესმოდა. და მან გარისკა, ძალიან ბევრი ადამიანი ამბობდა. აფილი იყო ასე. ძალიან ბევრი, აი, უნდა ჩამოვიდეს. მე ხარ მაქვს უფლება, იმ ადამიანების სახელები და გვარები დავასახელო. აი ძალიან მაგარ მიშისტებად რო იცნობენ ხალხი. მელი არაზოს, არავთქვამს, რომ მე მიშას ან ძმაკაცი ვარ, ან მიშისტი ვარ. ეს განსაზღვრავს ეს თქვა იმას მიშის. არა, სხვა რამეს გეუბნები. აი ისინიც ამბობდნენ, რომ წინააღმდეგი ვარ, რატო? იმ ლოგიკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ
ხიფაც ხედავდნენ იმისა, რომ მიშას დაიჭერდნენ და არ უნდათ რომ დაეჭირათ და ეს აბსოლუტურად ლოგიკური იყო. ანუ ამიტომ რომ წარმოვიდგინოთ უბრალოდ ორად იყო გაყოფილი აზრი, ეს იყო ხო, ეს ხო თეორიული მოსაზრება, ეს ხო თეორიული მოსაზრება იყო, ხო? ღირს მისი ჩამოსვლა და მისი დაჭერის რისკის ჩამოსვლა, ასე კი. მე ვთვლი რომ ღირდა მიუხედავად იმისა, რომ ის დაჭერილია და ეს ყველაზე კარგად მიშა ვიცის რატო? არა, გეტყვით რატო? მიშამ პირში ჩალა გამოავლო ყველა იმ ნაძირალას, რომელიც მიშას ხდალს და მშიშარას ეძახოდა. ოპოზიციასაც ყველას აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, რა მნიშვნელობა აქვს ოპოზიცია თუ ხელისუფლება? ყველა ვინც კი მიშაზე ლაპარაკობდა რომ ხდალიაო, ყველა ვინც კი მიშაზე იმ კატეგორიებით, მე თქვენს ეთერში სხვადასხვანაირად ვითქვით, ესა იმ კატეგორიებით ვჯელობდა რომ ყველა პოლიტიკოსი ერთნაირი ნაგავია, ყველა პოლიტიკოსისთვის სამშობლო რაღაცა ცარიელი სიტყვებია, ყველა პოლიტიკოსი მარტო თავის თავზე ფიქრობს, თავის კეთილდღეობაზე ფიქრობს, როგორ გაერთოს, როგორ აი მიშაზე რასაც არცელებდნენ, ხო? სად შეჭამო, სად დალიო, სად რაღაცა. და არღიტას ნაწილი რომ კაცი ჩამოვიდა, მან ძალიან კარგად იცოდა რომ 99% დაიჭერდნენ და ის უბრალოდ კი არ დაიჭერდნენ. და აი რაღაცა ბრეივიკი როზის ამ დაჭერა არა, პუტინის ხელში რო ჩავარდებოდა, მაგრამ მან დაინახა რომ თუ არის იმის შანსი რომ მან ოდნავ მაინც ხელი შეუწყოს თავის სამშობლოს გათავისუფლებას, ის ვერ, რა თქმა უნდა, ეს არის ბრძოლის პროცესი. ეს არის ბრძოლის პროცესი. პარტიას გიღირდა. არაფერი არ დას, არა, მაგრამ ახეთ სხვაობა, მოდით აი გეტყვით მიხელს. პარტიას გიღირდა, არასტორი ნათქვამი არ სტორი. გიღირდა, როგორ არის ჩემი ლიდერი. პარტიის გადასაწყვეტი არ იყო ეს. ეს ამას წყვეტდა მიხელ სააკაშვილი, რომელსაც აქ ახლა, ნუ მე ცოტა მეტი გამოსtildeო მაქვს მიშაზე ადრე დაიწყე პოლიტიკა, დიდი პოლიტიკა და გარკვეული ასე ვთქვათ წვლილიც მიმიზღვის იმაში, რომ მიშა ზურავჟვანიასთან ერთად ასე ვთქვათ მაშინ პარლამენტის შემადგენლობაში შევიდა და დაიწყო ის მოღვაწეობა, რომელიც მართლა ვარსკვლავულ მოღვაწეობად შეიძლება შევაფასოთ, ხო? მაგრამ მას როგორც უკვე ნაპრეზიდენტალ კაც ყველაზე კარგად მოიხსენება ის საფრთხეები, გამოწვევები, რისკები, რაც არის ჩვენ ქვეყანაში. და ამიტომ ვერავინ მას ჭკუას ვერ ასწავლა. შეიძლება და უბრალოდ ეთქვა, აი ასე მიმაჩნია, აი სიტუაცია ასეთია, ისეთია. აი თქვენ როგორ მიგაჩნდა? თქვენ ემხრობოდით იმას, რომ ჩამოსულიყო ალბათ. მას შემდეგ, რაც ნიშამ ბევრჯერ განაცხადა, რომ მე ჩამოვდივარ, მან ძალიან კარგად იცოდა და შესაბამისად ეხა ამას დიდი მიხვედრა არ ჭირდება ჩემგან თუ სხვისგან და არ ჭირდებოდა იმას რომ ამდენი მაქვს გამოცდილება პოლიტიკაში ყოფნის, ამდენი კონდეს ადამიანს რომ მიხვდე იმას რომ მან თვითონ მოიჭრა უკან მოსაჭრე ესა უკან დასახევი გზა, როგორც დავით აღმაშენებელმა მართლა ჩაიხერგა, მან საკუთარ დავით აღმაშენებელმა ჯარს კი არ ჩაუხერგა მარტო, თავის თავს ჩაუხერგა უკან გზა და შესაძლოა ეს თვითონ მიშამას თქვა. ამიტომ ნიშამ ეს გადაწყვეტილება დიდი ხნით ადრე მიიღო და ეს ჩამოსვლა არისო, ეს მცდელობა არისო პირველი. მე ამას ხალხი გაიგებს მე. მითხარით აი ეს არ გეუბნები თქვენ. როდის იყო? ხო, როდის იყო და რანაირად იყო ამას მეერე გაიგებს, მაგრამ მე გეუბნები თქვენ, ეს არისო პირველი მცდელობა. ეს არისო პირველი მცდელობა. ნიშას დიდი ხნით ადრე ქონდა გადაწყვეტილი და აი ვინც უნამუსოები, ну ახლა ესა ძირითადად რა თქმა უნდა კონცეფზე ვლაპარაკო, რომლებიც ამბობენ რომ აი ნიშა რაღაცას ბაკიბუკობს და ხალხს ატყუებს და ასე შემდეგ, მოვა იმის დროც დეტალურად გაიგებს ხალხი როგორ ჩამოვიდა მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდა საქართველოში მაშინ როცა ის ამბობდა რომ მე ჩამოვიდა. კარგი, ამგად მოსახედიდან ახლა მართალი იყო თუ არა მელია როცა ამბობდა რომ არ უნდა ჩამოსულიყო? ეს მისი საქმეა, მე რატო უნდა? არა, თქვენ პარტიაში მე რატო უნდა ვიმიჯელო? არა, კიდევ ერთხელ ვამბობ. იმიტომ რომ სხვაობა ნახეთ, აი ახლა ძალიან ბევრი ის ადამიანი, რომლის სხვაობა იცით? თორნიკე, ძალიან ბევრი ის ადამიანი, რომელთან მიმართებაშიც ვერავინ ვერ შეიტანს ეჭვს, გავასრულებ ამ წინადადებას. ვერავინ ვერ შეიტანს ეჭვს, რომ აი მიშასადმი რამდენად ლოიალურია, ერთგულია და გვერდში მდგომია. ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი მე, რომელიც იმის გამო რომ ხიფათი დიდი იყო, ამბობდა რომ როგორ არ გვინდა მიშა რო აქ იყოს, მაგრამ ჯობია რო არ ჩამოვიდეს, იმიტომ რომ არ ჩასვან და ამათმა რამე არ გვა არ მოკლან ელემენტარულად. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ჯელობა იყო და თვითონ საკუთრივ ამ ჯელობის გამო ვინ უჭერდა მხარს ამას და ვინ არ უჭერდა მხარს ამის გამო ადამიანის შეფასება და მითუმეტეს მასთან ბრძოლის გამოცხადება არასწორად მიმაჩნია. პირდაპირ გეტყვით ახლა, მე არ მიმაჩნია თავი ვინმეს გუნდის წევრად, ზოგადად ნაციონალურ მოძრაობა არავის გუნდის წევრობა არ არის. აქ არის ნაციონალური მოძრაობა, არის იდეის გარშემო, მაგრამ თუ ვინმე
თუ ვინმე, მაგრამ თუ ვინმეს გუნდის წევრობაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, ეს რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის გუნდის წევრობა, მე ჩემთან, ჩემი გადმოსახედიდან. მითხარით. არა, რა თქმა უნდა, იდეა არის საქართველოს თავისუფლება. არა, ნახეთ, საქართველოს თავისუფლება თუ არის, მოდით ახლა აი მეორე ნაწილი. ვიყენებ შეურაცხყოფას ამხელა ორგანიზაციას და მიხეილ სააკაშვილს არ შეუქმნია ის ორგანიზაცია, რომელიც ასეუბნებით, რომელიც ჩვენი ფავორი იდეა არის თავისუფლება მიშას არ გამოვა. ამას რატომ გეკითხებით? იცით, როდესაც დაიწყეთ შიმშილობა, როდესაც იყო აქციები, ოპოზიციური სპექტრი, მაგალითად მეც მათ შორის მიმაჩნდა, რომ იდეა მიშას გარშემო გაერთიანების იყო მცდარი. რადგან საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ იმ ადამიანების რაოდენობა, რომელსაც მიშა უყვართ, ესე რომ ვთქვათ პირდაპირ, არის ნაკლები, ვიდრე ის, ვისაც არ უყვართ. ფაქტი არის, რადგან მიხეილ სააკაშვილი ციხეშია ახლა. მერე? და სიყვარული, არ სიყვარული, ხარდაჭერა, არ და ხარდაჭერა, რის მიხედვით განსაზღვრეთ, თორნიკე? რის მიხედვით განსაზღვრეთ? მაშინ ახლა მიხეილ სააკაშვილი თავისუფალი უნდა იყოს. პირდაპირ ამბობდა, რომ ხალხი ამათი სოციოლოგია არ განისაზღვრა. არა, ხალხი გამათავისუფლებს პირდაპირ ამბობს. ეს ხო არ ეხლა, რა თქმა უნდა. მოდით ამ ნაწილს და ეს ხო, მოდით ბევრი ჩვენი მომხრეც შეცდომას უშვებს, ხო? ეს ხო არის გულისხმობა, რომ ხალხი მივა და შტურმით აიღებს ციხეს, ხო? ხალხი თავისი აქტიურობით გაათავისუფლებს, რა თქმა უნდა. აბა, ხალხი ათავისუფლებს თავის თავს, თავის სამშობლოს და თავის ლიდერებს, რა თქმა უნდა. და მე დავასრულებ იმას, მიხეილ სააკაშვილი შეურაცხყოფას იქნებოდა, როცა ის ქმნიდა თავის გუნდს, ნაციონალურ მოძრაობას, ის თავის გარშემო კი არ ქმნიდა ამ გუნდს. ის ქმნიდა იდეის გარშემო. რატო არ განადგურდა და ვერ გაანადგურა აი ამ პუტინისტურმა მოღალატორმა რეჟიმმა ნაციონალურ მოძრაობა, იცით? იმიტომ რომ ის არის იდეის გარშემო. ეს არის იდეა თანამედროვე, დემოკრატიული, ნორმალური, ცივილიზებული, ქართული, მაშასადამე ევროპული სახელმწიფო. ცივილიზებული სახელმწიფო, რომელსაც ჩვენ ვაშენებთ, მათ შორის იმ შეცდომებით, რომელიც თქვენც არ მოგწონდა, თორნიკე, და მეც არ მომწონს, ბევრი რაღაცა მაშინაც არ მომწონდა, მაშინაც ვამბობდი, მათ სხვა შორის თავრობის წევრი ვიყავ. უფრო მეტად, რა თქმა უნდა, კულუარებში ვამბობდი, იმიტომ რომ როცა გაქვს საშუალება პირდაპირ პირველ-პირ ელაპარაკო კულუარულად, საჯაროდ არ გამოვარდები და არ ლაპარაკო, მაგრამ ჩვენ ვაშენებთ იმ ქვეყანას, რომლითაც მართლა ვამაყობთ. ის 9 წელიწადი არის, არა როგორც ეს ნაძირალა მოღალატები ლაპარაკობენ, უკუსლისა და სისხლიანი 9 წელი, ის იყო საქართველოს აღორძინების წლები, საქართველოს წინსვლის წლები. და ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ იქ კი არ დაუბრუნდეთ, არამედ იმ გამოცდილების გათვალისწინებით, რაც პოზიტივურიც დაგვიგროვდა და ნეგატიურიც, რაც გავაანალიზეთ, მით უმეტეს ამ უკვე 10 წლის განმავლობაში რამდენი რამ გავიგეთ, ხო? მათ შორის ჩვენ შეცდომებზეც, რაც გვერდიდან რო შევხედეთ, რეტროსპექტიულად შევხედეთ, ბევრი რაღაცა ისე გავიგეთ, ხო? და ვისწავლეთ, როგორც გონიერმა ადამიანებმა, ხო? გვინდა რომ ახალი იმპულსი მივცეთ საქართველოს განვითარებაში. თავარი არის ამ ბრძოლის გაგრძელება და მიხეილ სააკაშვილი ახლა ციხეში რო ზის, უბრალოდ კი არ ზის, ის იბრძვის და მოქმედებს. აი, რამდენ რაღაცას აკეთებს, რამდენ წერილს წერს, რამდენ პოსტს აქვეყნებს, რამდენ გამოხმაურობას აკეთებს, წიგნებს წერს თავისუფლებიდან. ეს, ანუ თავი კი, მაგრამ მიხეილ სააკაშვილი და მესაუბროთ რა. თორნიკე, ეხა ჩვენ რაზე უნდა ვისაუბროთ, რომ რომელი გვირჩევნია, მიშა იყოს თავისუფლებაზე თუ ციხეში? რა თქმა უნდა, მიშა მირჩევნია თავისუფლებაზე, მაგრამ თუ იმას ლაპარაკობთ, მიშამ სწორი გააკეთა თუ არა? მიშა ჩამოვიდა, რომ აჩვენოს ჩვენ საზოგადოებას, როგორ უნდა თავგანწირვა, როგორ უნდა თავდადება სამშობლოსთვის. ისე სიტყვაზე და ბლაბლაბლა კი არა, არამედ რეალურად. და მან ძალიან კარგად იცის, რომ ის ჭირდება თავის ქვეყანას როგორც ლიდერი. მას აქვს ის თვისებები, ის გამოცდილება, ის შესაძლებლობა, ის ბიოგრაფია, რომელიც ამის საშუალებას აძლევს. და მან დაუმტკიცა ყველა ამ ნაძირალას, რომ ის ხდალი და ჩიშარა კი არ არის. ის არის ნამდვილი ლიდერი, რომელსაც თავია გადადებული საქართველოსთვის. საქართველოსთვის კი არა, უკრაინისთვისაც თავია გადადებული. და ეს იქაც დაამტკიცა. რატო? იმიტომ რომ საქართველო და უკრაინა დღეს ერთად ებრძვიან საქართველოს საერთო მტერს და ზოგადად ცივილიზებული სამყაროს საერთო მტერს. და ამიტომ ის ორივე ერის ლიდერია დღეს რეალური ანტიპუტინისტურ ბრძოლაში. ამაზე მინდა საუბრო. შედეგი არაზოს არ გვაქვს, თორნიკე, აი რაღაცას რომ პროცესს რო იწყებ, ხო? აი მაგალითად, აი ბაღი გინდათ გააშენოთ, აი ყველაზე უხეში შედარება რომ მოიყვანოთ, ხო? ხეს რო დარგავთ, ხო? ეს არნიშნავს, რომ მეორე დღეს მიადგე და თქვა, რომ აბა სად არის შედეგი? ეხლა გუში რო დაგბარე, რა ქვია, მოგწყე დღეს, რატო არ არის ნაყოფი? აი ეგ არავინ არის ის წინასწარ ჩემო თორნიკე, ეს არის ბრძოლა. ანუ შესაძლოა მიხეილ სააკაშვილი 6 წელი თუ თორნიკე, ჩვენ ვებრძვით პუტინს. პუტინმა საქართველოში ის მოახერხა,
რაც ჯერ ვერ მოახერხა უკრაინაში, ეს ჩვენ უნდა გავაცნობიერეთ თქვენა, რომ რა ვიცი, ხანდახან რომ ლაპარაკობთ, მე მგონი ზოგიერთი ჟურნალისტი თუ მაყურებელი ფიქრობს, რომ ეს რაღაცა პრეფორმისტის იმისთვის ლაპარაკობთ, რომ ესე უნდა თქვა და მართლა მეხუთე კოლონაა საქართველოში. მართლა პუტინის გეგმას ასრულებს ივანიშვილი, რომლის ინტერესები პუტინთან ბოლომდე დამთხოულია. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ივანიშვილის დავერბოუკების დოკუმენტი ფსბ-ს კარტოტეკაში დევს თუ არა, მაგრამ ივანიშვილმა, რაც ამ 10 წლის უკვე მეათე წლის განმავლობაში აკეთა საქართველოს ეკონომიკის განადგურება, ლარის განადგურება, სოციალური სფეროს, საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს პოზიციების დაზვერვა, კონდაზვერვა, ჯარი, ყველაფერი მოარღვია, მოაფარღალავა და საქართველოს წლის, საქართველო არის ათეულში, სომალის უსწრებს იმ ქვეყნების სიაში, რომელიც საიდანაც ხალხი გარბის. ხო და ეს ადამიანი, აი თან დასცინის ხო? ნახეთ, ევროპული საქართველო ერთ-ერთი განადგურებს. აი ვინს გამახსენებს? ყველა განადგურებს ივანიშვილი და ამიტომ ამ ბრძოლაში ვარ პუტინთან. ანუ გძელვადიანია ხომ ეს? ვიღაცას უნდა არ ვიცი, შეიძლება ხვალვე შეიცვალოს რადიკალურად ვითარება, იმიტომ რომ მე შეიძლება ვიღაცა სხვანაირად მიაჩნია, მაგრამ მე ძალიან დიდი პატივისცემა და იმედი მაქვს ქართველი ხალხის და ქართველი ხალხის თამოყვარეობის და ქართველი ხალხის შეგნების. აი რაღაცები გროვდება და შეიძლება უცებ, აი გუშინ დავწეროს ფოტოშორის პოსტი, შეიძლება ისე იხულოს უცებ ერთხელაც აი ამ სიტუაციამ, კაცმა არის, შეიძლება ეს ხვალ მოხდეს, შეიძლება ერთ კვირაში მოხდეს. არ ვიცი, ეს ნიშამ ყველაზე კარგად იცის. მაგრამ ამას რო ეს მოხდეს, შენ უნდა შეხვდე ყოველთვის ფორმაში, როგორც ჩვენ ლაპარაკობთ, რო ვაკრიტიკებთ აი ამ მოღალატეებს საქართველოს პოლიტიკასთან მიმართებაში. ნატოში შესასრულად ამწუთას, ხო, ვიცით რომ სიტუაცია არ არის მომწიფებული, მაგრამ უცებ შეიძლება გაიხსნას აი შესაძლებლობის ფანჯარა და საქართველო არ იყოს ამისთვის მზად. და აი ეს არის საქართველოს ეროვნული ინტერესების ღალატი, რო შენ მუდმივად ფორმაში უნდა იყო, მუდმივად უნდა იყო ზამბარასავი დაჭიმული, რომ როგორც კი ამის საშუალება შეიქმნება, იმ წუთას გამოიყენო ის მომენტი, რომ შენი ქვეყნისთვის ცისასიკეთო გააკეთო. იგივე ეხება ნიშას გათავისუფლებას, იგივე ეხება ზოგადად ცივილიზებულ სამყაროს პუტინთან მიმართებაში და აი ამ საერთო ფრონტში ჩვენს დიდ ბრძოლას. ამიტომ ყველა ჩვენი ადგილი გვაქვს მოკლევადიან პერსპექტივაში. ეს ძალიან სერიოზული ლიდერის ადგილი, რომელიც იბრძვის მიუხედავად იმისა, რომ ის არის დღეს პუტინის პირადი პატიმარი. ანუ ისევ მიხეილ სააკაშვილზე ეწყობა, ანუ მთელი ვექტორი ამას ცდილობთ, ანუ პარტიული სიძლიერე ახლა პარტიაში უფრო ისევ მიხეილ სააკაშვილის ვერტიკალი ძლიერდება. ყველაზე მე არა მიხეილ სააკაშვილი რომ თავარი ლიდერია ნაციონალური მოძრაობის, ეს ვინმეს უტყდება, არ მოწონს თქვენივე თანაპარტიის ლიდერის პოზიციებს გესაუბრებით ახლა ის ნათქვამ სიტყვებს, რომელზეც არა ნახეთ არ წერია ნიკას ეგეთი რაღაცა და თუ ეწყინება ეწყინოს, მე სულ არ მაქვს ამის პრობლემა. მიხეილ სააკაშვილია ნაციონალური მოძრაობის თავარი ლიდერი, წერტილი. მიხეილ სააკაშვილის ხმები ნაციონალური მოძრაობა რა ხმებსაც იღებს? 99% არის მიხეილ სააკაშვილი. ეს არის ფაქტი. ხო? ახლა ხმებზე გეტყვი, ერთი წამი შეიძლება. და მომავალში რომ გაეზრდება ნაციონალური მოძრაობა, დარწმუნებული ვარ, ხმები ის რა თქმა უნდა არ ფიქრობთ იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილის დამსახურება იქნება. ახ ხმების მიღებაც შეიძლება. და ყველა იმ ადამიანის დღეს არჩეული ვინც არის თავმჯდომარე ჩვენი პარტიის, ნიკა მელია იქნება ეს თუ ჩვენი ფრაქციის თავმჯდომარე ხატია დეკანოიძე, გენერალური მდივანი პეტრე ცისკარიშვილი, პოლიცაბჭოს თავმჯდომარე კობანა ყოფია, პოლიტდივანი აკომინაშვილი და ყველა ის ადამიანი უამრავი ჩვენი 109 ჩვენი დეპუტატი საკრებულოებში, ნაციონალური პარლამენტის წევრები. არ აქვს მნიშვნელობა ყველა რიგითი მოქალაქე ყველანი შევიტანთ ამ გამარჯვებაში წვლილს. ეს ხმები შესაბამისად მისი ავტორიტეტისა და შესაძლებლობების. ეს მიშას ხმებია, ანუ დღეს რასაც 99% რა თქმა უნდა. 2020 წელს. არის თვით რომ ეგეგრეა? 2020 წელს ნაციონალურ მოძრაობას საპარლამენტო არჩევნებში მხარი დაუჭირა 523127-მა ამომრჩეველმა, 27.18%-ზეა საუბარი. 2021 წელს თვითმმართველობის არჩევნებს რომ შევადაროთ, 551.188 ადამიანმა. ეს არის 30.77%. სხვაობა 20-20-ის არჩევნებსა და 20-21-ის არჩევნებს შორის არის 18.61 ხმა. ანუ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლის შემდეგ ნაციონალურ მოძრაობას დაემატა 18.61 ხმა. მათემატიკაში, მაგრამ კალკულატორი დავთვალე, მე მგონი სწორად დავთვალე. ანუ რა დივიდენდი მოუტანა თუ ამბობთ რომ დამატებით პარტიას ხმა დაემატა 18.61 ხმა.
ამიტომ გეკითხებით, ღირდა იმათ, რომ მიხეილ სააკაშვილი ახლა ყოფილიყო საპატიმროში, ოპოზიციური სპექტრი ყოფილიყო მეტნაკლებად გაბრაზებული, მოდით ნაწყენი, მოდით ასე ვთქვათ. რაზე ნაწყენი? იმით, რომ პოლარიზაციის ერთ-ერთ მსუყე ნაწილად მიიჩნევდნენ მიხეილ სააკაშვილი. ოპოზიცია ნაწყენი? სივიწყალი დალიოს ყველამ. ყველამ დალიოს სივიწყალი. რაზეა ნაწყენი? მიხეილ სააკაშვილი თავის სამშობლოში ჩამოვიდა, ამაზე არის ნაწყენები. ხო არ გაუფრენიათ მაგათ? ანუ ბძოლა ხომ საერთო ბძოლაზეა, სამყარო რასაც შედეგი. რას ისულელია? ვერ გავიგე საკუთარ უსუსურობას მიხეილ სააკაშვილს აბრალებენ. მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდა თავის სამშობლოში ერთი და არ ქონდა უფლება ჩამოსულიყო. ეს ერთ და მაგათვის უნდა ეკითხა, ვინმესთვის უნდა ეკითხა და მეორე, მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდა თავის გუნდთან ერთად. და რა, სხვა ოპოზიციური პარტიებისთვის ან კოცებისთვის უნდა ეკითხა, შემიძლია თუ არა ჩემი გუნდთან ჩამოვიდეო? ხო არ გაუფრენია მაგას, ვინ ლაპარაკობს? ეს უბრალოდ არც ვიცი ვინ ლაპარაკობს, ერთი უბრალოდ. ხო არ მართლა ცოტა სხვალაა, თბილისურად ვეტყოდი რა. აზე მოდით. ამიტომ რაზეა ლაპარაკი? მიხეილ სააკაშვილის ეხლა განჯით არ ვინმე დაკავებული, ქონდა თუ არა უფლება ჩამოსულიყო. ხო არ აფრენენ ეგენი? ოპოზიციური ამბავი. ამიტომ თორნიკე, მაგ დავანებოთ ამ სიცრულელებს ლაპარაკი თავი. ვინც ლაპარაკობს, ვინც მასე ლაპარაკობს. ამიტომ მიხეილ სააკაშვილი აბა არ დაეჭირათ. ჩვენ ნაკლები სიფრთხილე გამოიჩინა სამწუხაროდ და აბა არ დაეჭირათ ერთ და მიხეილ სააკაშვილი არჩევნების აი 8 საათის განმავლობაში უბრალოდ 12 საათს გამლობაში დილის 8-დან საღამოს 8-მდე ყოფილიყო თავისუფლებაზე და მე გვენახა რა შედეგი იქნებოდა და რომ მოვიდოდა მიხეილ სააკაშვილი გამარჯვების აღსანიშნავად რა იქნებოდა საქართველოში მაგას დავინახავდით. ამიტომ ეგრე ნუ ვილაპარაკეთ, დაჭერილ მიხეილ სააკაშვილზეც კი მეტი ხმები მივიღეთ თან ადგილობრივ არჩევნებზე, აუ რომელიც რა თქმა უნდა დიდი პოლიტიკური მნიშვნელობის იყო, მაგრამ ძალიან ბევრ ადამიანს რამდენიც არ უნდა ელაპარაკო, მაგ გონებაში აქვს რომ ერთი არის საპარლამენტო არჩევნები, რომელიც ხელისუფლებას ცulis და მეორეა ადგილობრივი არჩევნები, რომელიც შუალედური ეტაპია იმისა, რომ ვადამდელ არჩევნებამდე მიხვიდე. ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი არ მოვიდა, ბევრმა თავი არ შეიწუხა, ბევრი უბრალოდ თქვა რომ რატო უნდა გადავიმტერო მე ადგილობრივი პოლიცია, ადგილობრივი სუსი, იქ ვიღაცა ქურდული სამყარო, ისე იმიტომ რომ ესენი ამ ადგილობრივი არჩევნებით მაინც არ იცრებიან, გამიგეთ და მიუხედავად ამისა, აი თქვენ ესე უნდა გეთქვა, თორნიკე, მიუხედავად იმისა რომ რანგით ბევრად დაბალი არჩევნები იყო, მიხეილ სააკაშვილის უბრალოდ საქართველოსში ყოფნამ ეს განაპირობა მიუხედავად იმისა, რომ ის ციხეში აღმოჩნდა. ხო წარმოიდგინეთ, რამხელა დემორალიზაცია იყო ჩვენი ელექტორატს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაგრამ ამას რატო ვთვლით? ეხლა ეს ხო არა იყიდე გაყიდე, ხო არ არის? კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის პოლიტიკური პროცესი, თორნიკე, თუ ვინმეს ეს არ ესმის. მიშა არის მებრძოლი ადამიანი. მიშას იმიტომ აი ასე ემოციურად იმიტომ ლაპარაკობ, რომ ბევრად უფრო მაგრა პატივს ვცემდა, მაგრა უდგევარ გვერდში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არაერთხელ გვიკამათია აი ამ ბოლო პერიოდში საჯაროთაც ქონია კამათი პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით, არ მოვრიდები ვარ მას. ხო, საკითხული გაქვს ჩვენ მისით თქვენთანაც ყოფილვარ ამაზე და მომავალში სიხინა რო გამოვა, წინასწარ ვამბობ თქვენთანაც და მასაც ვეუბნები, რომ მექნება მასთან კამათი, მაგრამ როგორ შეიძლება არ დააფასო ადამიანი და ადამიანის მართლა ესა გაცვეთილი ყველაფერზე ხალხი გმირობას ლაპარაკობს, იქ რაღაცას სადღაც ვიღაცა მიუვა, სადღაც რაღაცას იზამს, უკვე გმირი ხარ რაღაც. აი ნამდვილი გმირობა. აი ნამდვილი სახით რომ ვაშკაცობა და ამიტომ როგორ შეიძლება რომ მიშას გვერდში არ დაუდგე? როგორ შეიძლება რომ ეს ადამიანი არ არსებობს? აი უყურეთ როგორ არის ეს რომ როგორ არის ამერიკა რო ამერიკაა, ხო? 200 წელი აქვს ასე ვთქვათ უკვე პარტიების პოლიტიკის და აი ეს პარლამენტარიზმის ისტორია, ხო? რომელიც ყველაზე უფრო ესეთ წინწასულ დემოკრატიას რო აღარ დაგჩამოვიდნენ. ტრამპი დღეს ფაქტიურად აკონტროლებს რესპუბლიკური ფლანგის 95%-ს. ანუ მე რითი თქმა მინდა, პიროვნების როლი მარტო საქართველოსში კი არა და ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცა სუდები ვართ ან განუვითარებლები ვართ, რომ მიშას როლს ასე მაღლა ვაყენებთ. არა, ყველა საზოგადოებაში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო ადამიანების გარშემო რეალური ფიგურების, აი წონადი ფიგურების გარშემო შემოკრებული საზოგადოება, როგორც იყო დეგოლი, როგორც იყო ბრიტანეთში ჩერჩილი, როგორც იყო მარგარეტ ტეტჩერი, როგორც იყო რეიგანი და დღეს
გვაქვს ეს მაგალითი იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამიტომ არავის არ გაუკვირდეს. არავის არ გაუკვირდეს, რომ მიშასთან მიმართებაში მის გუნდის წევრებს, მის მეგობრებს და მის თანამებრძოლებს გვაქვს ასეთი ემოციები და სხვაებზე რომ დავამთავრო, ბარემ არ მინდა რომ იმათ ეწყინოთ, უბრალოდ რაც სათქმელი იყო ეს თქვი, იმის გათვალისწინებით. დანარჩენებმა ივაშკაცონ იაქტიურონ, თავისი ელექტორატი მოიზიდონ. ჩვენ არა გვაქვს იმის პრეტენზია, რომ ამ ქვეყანაში ყველა მიშისტია და ყველა მიშას მომხრეა. მეტრო აღარ გვაქვს, მართლა აღარ. ოპოზიციონერები ხო ვართ უმრავლესობა და ეს არჩევნებმა ადგილობრივმა, მათ შორის ხო დაადასტურა, ხო? აი ამათ, აი ამ ძალების კონსულტაციები. კარგი, აი ერთი უნდა კითხოთ. ბაჩანა შენ ბაჩანის შემდეგ ისაა. ვიღაცა მიშას ლიდერობას აღიარებს და ვიღაცა არ აღიარებს, ხო, მაგრამ საქართველოს პრიორიტეტს და საქართველოს პრიმატს ხო აღიარებთ ყველა, ხო? კი, კი, მესმის ეს. შესაბამისად გავერთიანდეთ ამ იდეის გარშემო, არავინ არ აძალებს, არავის მიშას გარშემო ან რომელიმე პიროვნების გარშემო გაერთიანება. როგორ არა არჩევნე მოწოდება? არ აძალებს თქო. არ აძალებს, ფაქტია რომ არ იყო ხმები ნაციონალ იმას. მე ვიცი ბრალი მიშას ბრალია, კაცო. კარგი, აღარ მინდა ვეღარ ვასებ. ერთი პარაზია, ლაპარაზია, არ იყო რა. ზუმბირის საკმაყოფილო სტანდარტი. უფრო მეტი თქო. ჩვენ რამდენი ჩემძელით იმის ნახევარი კარგი, გავიგე, უბრალოდ მაშინ პარტიუ უკვე აღარ უნდა დაუძახო და ჭრილში, ისეთ ჭრილში აღარ უნდა დაუძახა პარტიუ. მიხეილ სააკაშვილი ხან პარტიუ უკებად მოიხსენიებდა ამ პატარა პარტიებს, ხან სხვანაირად. კარგი, აღარ მიდა გეხვეწებით. პარტიუ უკა ეკუთვნის იმას, რომელიც მიხეილ სააკაშვილს უსაზღვრავს, უნდა ჩამოვიდეს თავის პრობლემებს თუ არ უნდა ჩამოვიდეს. ზუმბირის საკრებულოს თავმჯდომარის პარტი უკვე რო არ იყოს, ხო? ჩვენი, აი ჩვენ შემდეგ ვინც არის, ხო? მეორე პარტია. ჩვენი ნახევარი მაინც გააკეთოს. გამიგეთ, მაგრამ მე არ ვეძახი იმათ პარტიებს, ყველას თავისი ამომრჩეველი ყავს და ყველას პარტიებს. ბაჩანა შენგელია იქნება ჩვენი ბოლოს სტუმარი, ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხოთ ამაზე. ზუმბირის საკრებულოს თავმჯდომარის არჩევაზე უკვე დიდი ხანია მოლაპარაკები მიმდინარეობს და ნუ მოგიწოდებთ ნაციონალურ მოძრაობას, რომ ხარი არ დაუჭიროთ, რადგან გახარია არის პირდაპირ უკავშირებს დედის გარდაცვალების ამბავს. ხარს დაუჭერთ თუ არ დაუჭერთ ზუგდიდში, რომ მოკლედ აბსოლუტურად სოლიდარული ვარ ბაჩანას მიმართ, ბაჩანაჩი. ანუ ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერა არ იქნება. მე არ ვლაპარაკობ ახლა ნაციონალური მოძრაობის სახელით, ტონიკე. მე ვარ გიორგი ბარამიძე. კარგი. ამ გადაწყვეტილებას გიორგი ბარამიძე არიღებს. ბაჩანა არის ჩემი მეგობარი. მე ვარ მის სახლში ნამყოფი დედის გარდაცვალების შემდეგ და ბაჩანას ტკივილი არის ჩემი ტკივილი, მაგრამ ამ გადაწყვეტილებას მიიღებს ნაციონალური მოძრაობა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ბაჩანასთან კონსულტაციის შედეგად მე ვარ ახლა ხმა დარწმუნებული. მადლობა, დიდი მადლობა. გიორგი ბარამიძე იყო ჩვენი სტუმარი.